მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავარ დავით ბოტკოველი და დღევანდელ ვიდეოში, რა თქმა უნდა, ჩემი რეალურ ვაჭრობას წარმოგიდგენთ. პირველ რიგში დავიწყოთ, რომელიც მქონდა გახსნილი ამ შემთხვევაში დოლარი იენის წყვილი. დღეს რაღაც ინფორმაციების გამო, იმიტომ რომ ეს არ არის ისეთი ინფორმაცია, რომ განსაკუთრებული რეაგირება მოახდინოს ბაზრებზე და ახლა ამ ეტაპზე აქვს ზუსტად ეს მომენტი, რომ ბაზარი ცოტა არ იყოს ნევროზულია და ყველანაირ ინფორმაციაზე, ასე ვთქვათ, არყევენ ბაზარს. შესაბამისად, აი ამ რაღაც ინფორმაციების გამო ბაზარზე მოხდა ესეთი ვარდნა იენზე და ნუ ეხა დაუკვირდეთ, როგორ დაიხურება ბაზარი დღეს. თავისთავად იენზე ქვევით დახურვა, აი ამ დონის ქვევით დახურვა, ეს არ ნიშნავს, რომ მაინც და მაინც ბაზარი ქვევით წამოვა. გამომდინარე აი ამ მომენტიდან. აქ შესაძლებელია ორი ვარიანტი განვითარდეს. პირველი ვარიანტი, რომ ხვალ, ანუ დღეს თუ დავიხურეთ ქვევით, უკვე ხვალ თუ განთავსდით ამ დონის ქვევიდან, აი ეს იქნება უკვე საშუალება იმისა, რომ ვიფიქროთ, რომ უფრო სელზე წამო. ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, აი და ამოღებულია ისტორიიდან თავისთავად, ამ შემთხვევაში მქონდა გადმოწეული სტოპი, ანუ ღამის პოზიცია, ორშაბათი ღამის პოზიცია იყო, დღეს სამშაბათია, გადმოვწიე დღეს უკვე სტოპი, წაუგებელში ველოდებოდი რა მოხდებოდა, როგორ მოხდებოდა. ნუ მეგონა, რა თქმა უნდა, რომ ბაზარი უფრო ზევით წავიდოდა აი მაქსიმალურ დონემდე, ჯერჯერობით ესეთი რამ არ ქნა, თუმცა გამომდინარე იენის ეს მოძრაობიდან საკმაოდ საინტერესოდ შეიძლება განვითარდეს აქ მოვლენები. სად ჰქონდა კიდე გაკეთებული პოზიცია? მქონდა გაკეთებული ორი პოზიცია ფუნტი იენზე სხვათა შორის. როგორც ხედავთ, პირველი პოზიცია იყო უფრო ნაკლებ მოცულობიანი და მეორე უფრო დიდი მოცულობით იყო პოზიცია. შესაბამისად, ერთი გადმოვიტანე სტოპი, რო დაინახოთ კარგად, ნახეთ, აი ეს პატარა მინი ხაზები, ესე ვთქვათ, არის სტოპის ადგილები, გადმოვიტანე ორივე სტოპი ამ ადგილას და შესაბამისად დამხურა. მთლიანობაში აქ მინუსი მქონდა და შესაბამისად მე გაჩვენებთ, რამდენი მინუსი იყო, რამდენი პლუსი იყო და ასე შემდეგ, და შესაბამისად ნუ გამსტოპა ღამე უკვე აი ამ მოძრაობით. შემდეგი რაც მქონდა, ეს იყო დღევანდელი პოზიცია, სამწუხარო პოზიცია, მე ესე ვიტყოდი, ავსტრალიურ დოლარზე ცოტა შევედი ადრე, მინდა გითხრათ, გამომდინარე ჩემი საქმეებისა, ანუ აღარ დაველოდე რაღაც სიგნალებს, პირდაპირ ჩავრთე პოზიცია, განვათავსე სტოპი მინიმუმზე, ზრუგარღვევაზე, მაგრამ ნუ მაინც მიწვდნენ, ესე ვთქვათ, და მე გამომრჩა უკვე ხელმეორე შესვლა, შეიძლებოდა აქ ბაიზე საკმაოდ ესეთი კარგი და შეიძლებოდა აქ ერთი დაახლოებით ვიძახი, ერთი 800-დან ერთი 900-დან აღება შეიძლება უფრო მეტი ყოფილიყო აი ახლა ამ ეტაპზე. მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ აი ესეთი რაღაცნაირი ინფორმაცია არის, თავისთავად თავი შევიკავე ერთი მხრივ მაინც, რომ ვთქვა, თუ შევიდოდი ბაზარზე, უკვე დახურული მექნებოდა და შესაბამისად უკვე გამოსული ვიქნებოდი პოზიციიდან. და ყველაზე ესეთი მომგებიანი პოზიცია იყო ფუნტი დოლარის წყვილზე, დღევანდელი პოზიცია ეს ყველაფერი, ბაზარი მოვიდა, ხო, ავსტრალიაზეც მე გავამახვილებ ყურადღებას, ბაზარი მოვიდა მინიმალურ დონეზე, გუშინ დავხურეთ ზევით, დღესაც რისი დანახვაც მინდოდა ფაქტიურად, ის დამანახა მე სავაჭრო წყვილმა. ამ შემთხვევაში ეს იყო პირველი ესეთი ცრუგარღვევა, მეორე კიდე ესე ვთქვათ ცრუგარღვევა, დამანახა, რომ ბაზარი არსად აღარ მიდის. აი თუ დავაკვირდებით, ნახეთ, როგორი ესე ვთქვათ კარგი სურათია, უფრო დაბალ ტაიმ ფრეიმზეც ეს უკეთესად გამოჩნდება. და ცრუგარღვევის შემდეგ, ანუ როცა გააკეთა ბაზარმა ცრუგარღვევა, უკვე შევედი პოზიციაზე და 1.1857-ზე დავხურე, ანუ 1.1850-მდე იყო ჩემი მიზანი. ეს მთლიანად ეს მიზანი შესრულდა. ხვალ უნდა დაველოდოთ რა იქნება, იმიტომ რომ ესეთ ინფორმაციების ფონზე ცოტა რთული არის ვაჭრობა თავისთავად, იმიტომ რომ პირველი PMI როგორც ესეთი არ არის განსაკუთრებულად უდიდესი ინფორმაცია, რომ ეს ძვრები გამოიწვიოს. თავისთავად იწვევს ძვრას ერთი ან მეორე
მიმართულებით, მაგრამ არა ასეც. არანაირად ასეთ მოძრაობებს არ იწვევს. ეს არ არის აბსოლუტურად ლოგიკური მოძრაობა. და მეორე, რომ ცოტა რყევადი ბაზარი არის, ცოტა კი არა, კარგად რყევადი ბაზარი არის და შესაბამისად შესაძლებელი იყო მრგვალი ციფრიდან ბაზარი უკან წამოსულიყო. Ну, наход, როგორ დასრულდება, ჩემი თავდაპირველი თეიქი აქამდე იყო განსაზღვრული, ანუ მაქსიმალურ დონემდე იყო განსაზღვრული, მაგრამ აი ამ ინფორმაციამ, ესე ვთქვა, დააჩქარა, რომ დამეხურა ჩემი პოზიცია. პლუს ამას, ну, 1-8-თან ავიღე ამ შემთხვევაში, როგორც ხედავთ, აქაც დეპოზიტმა მოიმატა, ანუ ის წაგებები მთლიანობაში მოგებებად გადაიქცა, აბატონო, ისტორია. ეს ერთი კვირის ისტორია მაქვს სპეციალურად ჩართული. Da, დღის ისტორია, ну, იგივე არის ფაქტიურად, რაც დღის ისტორია. ყველა ეს პოზიცია 1 2 3 4 5 პოზიცია და 5 პოზიციაში მაქვს 1 ну, 2 მოგება, 3 მოგება, უფრო 3 მოგება სტოპით არის. აი, იმიტომ რომ არასწორი, ესე არასწორი არის, უფრო ზუსტად ჩემ საწინააღმდეგო წამოვიდა და გამსტოპა წაუგებელში. რეალური მაქვს 2 წაგება. Am შემთხვევაში და ერთი სრულყოფილი მოგება 1-8-თან უშუალოდ და საერთო ჯამში უკვე პლუსში დავრჩი. Ეს არის ორი დღის მონაცემი, ანუ ორშაბათის, სამშაბათის მონაცემი. დღეს თავისთავად არც გეგმავ რამე ვაკეთო. Am შემთხვევაში შვეიცარიაზე სვათაშორის მინდოდა შევსულა ბაიზე, რომ არ მოგატყუოთ, იმიტომ რომ შვეიცარიამ გუშინ დახურა ისევ ზევით, ანუ ძალიან ესეთი კარგად არღვევენ ბაზარს, ну, დონეებს კარგად არღვევენ შვეიცარიის ფრანკი, ანუ სუსტდება ამ შემთხვევაში შვეიცარული ფრანკი, მაგრამ, ну, გამომდინარე ჩემი მოუცლელობისა და პლუს ამას ცოტა გვიან დავწექი და შესაბამისად დილით ადრე ვერ ჩავრთავდი 5 საათზე და 6 საათზე პოზიციას, ეს მოძრაობა აბსოლუტურად გაუშვი ხელიდან. იყო ძალიან კარგი, ესე ვთქვათ, მაჩვენებელი, რომ აქ ჩამერთო ბაის პოზიცია უმოკლესი სტოპით. ამ შემთხვევაში იქნებოდა სტოპი 5-6 პუნქტი. სულ მეტი არა. Ну, ეხა ვერ გეტყვით, რომ მაინც და მაინც ბოლომდე გავყვებოდი პოზიციას, მაგრამ, ну, სადღაც აი ამ დონეზე უკვე შემეძლო დამეხურა საკმაოდ კარგი მოგებით. ეს იყო ამიტომ დღეს შვეიცარიული ფრანკი. ამ შემთხვევაში გვაქვს აი ესეთ მდგომარეობაში ცრუ გარღვევა გააკეთა ფაქტიურად დონის. ხვალ ვაკვირდებით, რა მოხდება შვეიცარიულ ფრანკზე. ევრო არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ კიდევ მიუახლოვდით პარიტეტს, ვნახოთ გავარღვევ თუ არა პარიტეტს. ნარჩუნდება დაღმავალი ტრენდი, არანაირად აღმავალი ტრენდი არ არის, ნარჩუნდება დაღმავალი ტრენდი, არ არის გამორიცხული. მივიდეს 1.01.20 ნიშნულამდე და აქ უკვე გადაწყდეს საეწავა მოძრაობა, ფუნდზეც იგივე სურათია. ძირზე მოведით, ანუ დღის გრაფიკს თუ დაუკვირდებით, მოведით ძირზე, შესაბამისად წავედით ზევით. აქაც არ არის გამორიცხული, მივიდეთ 1.19.30 ნიშნულთან და იქ გადაწყდეს შემდეგი მოძრაობები. ანუ ლოკალური მოძრაობა ამ შემთხვევაში ფუნდზე არის აღმავალი, ისევე როგორც ევროზე და შვეიცარიაზე ცოტა სხვა მომენტი არის, ესეც გავითვალისწინოთ. კანადა მოვიდა დონესთან, ძალიან საინტერესო დონესთან, მინდა გითხრათ. აკაც გავითვალისწინოთ აი ეს დონე 1.2947 ნიშნული არის. ნახოთ დღეს რას იზავს კანადა, როგორ ჩამოაყალიბებს აქ მოძრაობას და მოვიდა საკმაოდ დიდი სანთლებით, ესეც გასათვალისწინებელია და თუ აქ შეჩერდა მოძრაობა, შესაძლებელია კანადაზე გაგრძელდეს აღმავალი სვლა უკვე 1.3077 ნიშნულამდე. ავსტრალიაზე ველოდი აღმავალ სვლას, აბსოლუტურად ველოდი, გუშინ მქონდა სხვა ჩემს მოსწავლესთან საუბარი აი ამასთან დაკავშირებით, ავსტრალიურ დოლართან დაკავშირებით, მაგრამ, ну, როგორც გითხარით, სამწუხარო მიზეზის გამო გამომაგდო პოზიციიდან და მერე წავიდა. რაც შეეხება ოქროს, ოქროზე არის აღმავალი, ესე ვთქვათ, ლოკალური სვლა, ეს არ არის, ესე ვთქვათ, დიდი სვლა. დონეზე მოვედი, დონე გუშინ ვერ გავხიეთ. დღეს 15 წუთიან გრაფიკზე ძალიან კარგად ჩანს, როგორ ვიჭერდით ლოკალურ ფასებს, უკვე ზევით, დონის ზევით, როგორ ვიჭერდით ლოკალურ ფასებს თავისი ცრუ გარღვევებით და აბსოლუტურად სრული სურათით და, ну, ბაის პოზიცია იყო, მაგრამ როგორც გითხარით, საკმაოდ ესეთი გრაფიკი მაქვს და აქ აბსოლუტურად გამოუტოვე
ბაის პოზიცია ფონზე ჩავრთე, აქ ორ იმაზე გამოვტოვე სამწუხარო თორე, აქაც უმოკლესი სტოპები იყო, სხვათა შორის დიდი სტოპები საერთოდ არ იყო და აქაც შეიძლებოდა კარგი მოხსნა პოზიციის. Ну, გამომდინარე ჩემი გრაფიკისა, სამწუხაროდ ვერ ვახერხებ სრულად ვივაჭრო ბაზარზე. Აი სულ ეს არის, რაც მინდოდა მეთქვა, ხო, აი ბიტკოინს რომ გადავავლოთ თვალი, ბიტკოინი იმყოფება დონესთან, ну, რაღაც გარკვეული ეს არის, რა ქვია, კონსოლიდაცია ხდება უშუალოდ 4 საათიან გრაფიკზე. ცოტა არეული სურათია, საათიანზეც არეული სურათია, დღის სურათი ყველაზე ესეთი ოპტიმალური სანახავი არის, იმიტომ რომ ხედავთ რომ დიაპაზონი ნელ-ნელა ნელ-ნელა ვიწროვდება. თუ დღეს არაფერი არ აუქენით, ну, ხვალ ალბათ დაღმავალი სვლა გვექნება, კლავიატურის ვარიანტი გვექნება, შავი თეთრის ვარიანტი და ნახოთ მერე აქ რა მოხდება. Მოკლედ, სულ ეს არის, მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა, რაც შეეხება კიდე ერთ მცირე საკითხს, რაზეც გავამახვილებ ყურადღებას. ეს არის ჩემი ვაჭრობის თაობაზე ერთი მომენტი, ну, დამიწერეს, რომ აი 14% გაქვს პროცენტულად სტოპი და ასე შემდეგ. ჯერ პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მე ვიცი, რასაც ვაკეთებ, ეს გავეცი პასუხი ამასთან დაკავშირებით. მეორე, 14% ნამდვილად არ მაქვს სტოპი, თუნდაც მქონდეს 14% სტოპი, რეალურად ეს მხოლოდ და მხოლოდ ჩემი საქმეა, მაპატიეთ, ეს არავის საქმე არ არის, არა, მეც არავისთან არ ვიყურები, რამდენი პროცენტია სტოპი და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. პირველ რიგში, ვინც არიცით, რა უნდა აკეთოთ და როგორც აკეთებთ და ასე შემდეგ, ეს სხვა თემა არის თავისთავად. თუ დამწყები ხართ, რა თქმა უნდა, მე ხლა დაახლოებით 7-8% მაქვს სტოპი, ისიც მცირდება ხოლმე. მე ცოტა სხვანაირად ვითვლი სტოპის მაჩვენებელს, ესეც იცოდეთ, და ისიც მცირდება ხოლმე სხვათა შორის საკმაოდ სწრაფად და შესაბამისად ეს 7-8% ჩამოდის ხოლმე ხანდახან. სიტყვაზე იყო 4%. აი მაგალითად ფუნტი იენზე, რომელზეც ჰქონდა ორი პოზიცია გახსნილი, აი ეს ორი პოზიცია. მეორე პოზიცია რომ გავხსენი და სტოპი ამოვწიე, პირველი პოზიციის სტოპი რომ ამოვწიე, აქ სტოპმა საერთო ჯამში სტოპმა შეადგინა 3.9%. ამიტომ ეს მომენტები დამიჯერეთ, ძალიან კარგად ვიცი თქვენ რასაც იძახით. მაგრამ მეორე საკითხია, ხო, მე ვიცი, რასაც ვაკეთებ, მე ვიცი და ვაჩვენებ ხალხს აქ სპეციალურად, რომ ნამდვილად ნორმალური მუშაობით, ნორმალური ესე ვთქვათ, მიდგომით ბაზარზე შეიძლება ფული შოვნა, მარტივი ენით რო გითხრათ. შეიძლება ფული შოვნა, ოღონდ უნდა იცოდეთ, რას აკეთებთ და როგორ აკეთებთ და ასე შემდეგ. მაღალი პროცენტი მაქვს სტოპზე, დაბალი პროცენტი მაქვს სტოპზე, 1%-იანი ზღვით ვაკეთებ, 100%-იანი, ეს ჩემი საქმეა. ეს სხვისი საქმე არ არის, დამიჯერეთ, მაპატიეთ, მაგრამ მე სხვის თეფში არ ვიყურები არასდროს. ყველამ თუ შეიძლება, ესე ვთქვათ, ესე გავაკეთოთ, ხო? და მეორე მომენტიც, რა თქმა უნდა, იყო ისა, რა ქვია, მოსაზრება, აი ფიბონაჩის თაობაზეო გითხარითო, იქნებ ვიდეო დადოთო, აქვე გეტყვით, რომ ფიბონაჩის ბადე როგორც ესეთი, მე ნუ ვიყენ ერთი პერიოდი ვიყენებდი დამწყები, როდესაც ვიყავი, ეს თეორია საერთოდ არ განვავითარე ჩემთან, იმიტომ რომ მივხვდი თავიდანვე ერთ ძალიან სერიოზულ რამეს, რომ ფიბონაჩი მხოლოდ და მხოლოდ გამოიყენება ერთი რამისთვის, რომ საერთოდ ალღეს 50%-ს უყუროთ. 50% რა არის, როგორ არის და რატომ მაინც და მაინც 50%, ეს ცალკე თემა, დიდი თემა, ამ შემთხვევაში მე ვერ აგიხსნით ამ მოკლე ვიდეოში. მაგრამ ის რომ 61 და 8-მდე ჩამოვა, 38 და 2-მდე ჩამოვა და იქ რაღაცას აკეთებს და იქ იმას აკეთებს, მაპატიეთ, ცოტა არმჯერა. პირდაპირ გეტყვით, ცოტა არ იყოს არმჯერა და ამიტომ კი შევეცდები ვიდეო გავაკეთო, ოღონდ არა ახლო მომავალში. ა რეალობაში მე გირჩევთ ერთ რამეს ფიბონაჩის თაობაზე, ესე ვთქვათ, რომ არ დახარჯოთ ბევრი დრო რეალურად, ხო, ეხლა ზოგიერთი იძახის, რომ მაგარია, ზოგიერთი იძახის არ არის მაგარი. კი ბატონო, ნუ რომელიც იძახის მაგარია, იმასთან შეგიძლიათ გადაამოწმოთ, როგორ არის მაგარი და რა შვრება ეს ფიბონაჩი.
იმიტომ რომ რეალობაში ბაზარი არის ძალიან ცოცხალი ორგანიზმი და ორი მონაწილია ბაზარზე. აი ამ ორი მონაწილის განსაზღვრით შეგიძლიათ მხოლოდ და მხოლოდ აწყოთ პოზიციები და არა ფიბონაჩის ბადის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. ესეც გაითვალისწინეთ, რა თქმა უნდა, ეს ჩემი რჩევა არის, თქვენ როგორ გძნებავთ, ისე მოიგეცით, მაპატიეთ. ეხლა ადრე ამ ვიდეოებს ვერ ჩავწერ, ძალიან ესე მოკლე ხანში ვერ ჩავწერ, შეიძლება გამეჭიმოს ეს ჩაწერა ფიბონაჩის ბადესთან დაკავშირებით და მოვიძიებ კიდე რაღაც დამატებით ინფორმაციებს, იმიტომ რომ მე დამატებით ინფორმაციები სამწუხაროდ ამ ეტაპზე არ გამაჩნია. მესამე მომენტი, უფასო მასტერკლასთან დაკავშირებით, თუ შეიკრიბება დაახლოებით 10 ადამიანი უფასო მასტერკლასზე, მხოლოდ და მხოლოდ მაშინ ჩავატარებ უფასო მასტერკლასს. იმიტომ რომ ფაქტიურად, როდესაც ვიწყებ უფასო მასტერკლასში ჩატარებას, დამიჯერეთ 80% აღარ მოდის ხოლმე. და ფაქტიურად ცოტა არ იყოს, ახლა მეც დროის ფაქტორი მაქვს ძალიან შეზღუდული, მაპატიეთ. მე ვერ იმას ვიზავ, ჩემს საქმეებს უკან ვერ გადავწევ, ეს ჩემი საქმეებია, მე ჩემი საქმეებითაცა ვარ დაკავებული და შესაბამისად მაპატიეთ, თუ თქვათ ვერ ჩავატარე ახლა ამ ეტაპზე 10 ადამიანი შეიკრიბება, კი ბატონო ჩავატარებ უფასო მასტერკლასს. ნაკლები შეიკრიბება, მაპატიეთ ვერ ჩავატარებ უფასო მასტერკლასს. აი ეს უმთლიანად რომ იცოდეთ ეს ყველაფერი. ამიტომ კიდე გავაგრძელებ ვიდეოების ჩაწერას დეპოზიტთან დაკავშირებით. ჯერჯერობით რაიმე თემასთან დაკავშირებით მე უშუალოდ არავწერ. და შესაბამისად იმედი არის, რომ რამდენიმე დღეში უკვე ცოტა ესეთი გრაფიკი ცოტა არეული მაქვს და რამდენიმე დღეში დალაგებულად მექნება გრაფიკი და ცოტა არ იყოს, მერე უკვე გავაგრძელებ გარკვეული ვიდეოების ჩაწერას. რაც შეეხება, ხო, ერთი დამავიწყდა კრიპტოვალუტაზე, იყავით ცოტა ფრთხილად კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით, მარტივი მიზეზებიდან გამომდინარე, რაღაც არ მომწონს ეს ბიტკოინის გაყუსვა ერთ მომენტში, რო იცის ხოლმე გაჩერება, ძალიან არ მომწონს, ძალიან ესეთი სურათი არის რა. ერთი მხრივ საინტერესო, მეორე მხრივ გამაფრთხილებელი. ამიტომ თუ შეიძლება ცოტა ფრთხილად ვიყოთ ბიტკოინთან და საერთოდ კრიპტოვალუტასთან დაკავშირებით. სულ ეს იყო, მეგობრებო, რაც მინდოდა მეთქვა. ყველას წარმატებას გისურვებთ. გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი, თუ კითხვები გექნება დამისვით კითხვები. მომწერეთ კითხვები უშუალოდ, მეილი მითითებულია და მეილზე შეგიძლიათ მოწერა კითხვების და ყველას წარმატებები და გმადლობთ ყურადღებისთვის.